მადლობთ ბატონ გახმოვძანებისთვის. პირველი კითხვა მექნება ესეთი, თითქოს უკვე კეთდება მინიშნებები, რომ შესაძლებელია კოალიცია, ანუ ბიძინა ივანიშვილმა განაცხადა, რომ ის გახდება თავად თავისი პარტიის თავმჯდომარე. რამდენად შესაძლებელია და ლოგიკურია, რომ ის დანარჩენი პოლიტიკური ძალები, რომლებიც კოალიციაში არიან, ავტომატურად გაიმიჯნონ და შეძლებენ თუ არა უკვე თავად ივანიშვილის პარტიასთან კონკურენციის გაუძლებენ თუ არა ამ კონკურენციას. მოგესალმებით პირველ რიგში. გილოცავთ ახალ წელს მრავალს დაესწრებით და გისურვებთ რომ ეს 2013 წელი ბედნიერი იყოს თქვენთვის. რაც შეეხება თვითონ ამ თემას, ახლა ჩვენ ვიცით რომ ბიძინა ივანიშვილი არის კოალიციის ლიდერი, სადაც არაერთი პარტია შედის. ჩვენ ისიც გვახსოვს რომ როდესაც მისი პარტია დარეგისტრირდა სხვადასხვა მიზეზთა გამო ვერ მოხდა მისი თავმჯდომარედ არჩევა. და იმ პერიოდში არჩეულ იქნა ქალბატონი მანანა კობახიძე. შესაძლებელია მან დაიკავოს ეს თანამდებობა, თუმცა მე არ ვფიქრობ, რომ ამან შეიძლება გამოიწვიოს კოალიციის დაშლა. იმიტომ რომ ლოგიკურად კოალიციის დაშლა არ აწყობს კოალიციაში შემავალ არც ერთ პოლიტიკურ სუბიექტს. ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპზე. ვინაიდან ძალიან გაუჭირდებათ მათ კონკრეტულად უშუალოდ ბიძინა ივანიშვილთან კონკურენცია. ამიტომ ვფიქრობ ამ ეტაპზე კოალიციის დაშლას საფრთხე არ ემუქრება. არ აწყობს კოალიციის წევრებს, თუმცა შესაძლებელია ამის სრული კონდეს თავად ივანიშვილს, თუნდაც იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ უკვე ვიცით და ბევრჯერ სათითაოდ ყველა ლიდერს აქვს ნათქვამი, რომ მათი მიზანია ნაციონალური მოძრაობა, როგორც ოპოზიციაც არ არსებობდეს. ანუ რამდენად შესაძლებელია, რომ სწორედ ეს მიზანი იყოს. რაც შეეხება თვითონ ამ კითხვას, მე ასე არ ვუყურებ საკითხს. მე ვფიქრობ, რომ ამ ეტაპზე არც ბიძინა ივანიშვილს არ უნდა აწყობდეს წესით კოალიციის დაშლა, რეალურ დაშლაზეა საუბარი და რეალურ კონკურენციაზე, ვინაიდან ვიცით, რომ რამოდენიმე საკონსტიტუციო ცვლილებაა დაგეგმილი, სხვადასხვა კანონმდებლობაში ცვლილებებია დაგეგმილი, რომელსაც სჭირდება კონსტიტუციური უმრავლესობა, 2/3. ბუნებრივია ამ ეტაპზე ისინი ზრუნავენ პირიქით ხმების მობილიზაციაზე და არა ხმების გახლეჩვაზე და დაკარგვაზე. ასე რომ კოალიციაში მიუხედავად იმისა, რომ სხვადასხვა პარტია მიუხედავად იმისა, რომ პირდაპირ ჩანს, რომ სხვადასხვა ინტერესები ამოძრავებთ კონკრეტულად ამ პოლიტიკურ სუბიექტებს, მაინც აქ თანხwebdriver ერთია, რომ რამენაერად მიიღონ ის ცვლილებები, რომელიც დაგეგმილია. ასე რომ ამიტომ განვაცხადე მე ამ ეტაპზე მე არ ველოდები კოალიციის რეალურ დაშლას. შესაძლებელია პოლიტიკურად რაღაცა ნახოთ რაღაცა მომენტი, ფრაგმენტები, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ რეალურად კონკურენციაში იქნებიან ეს პარტიები. კიდევ ერთხელ ვაცხადებ, ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპზე მაინც სანამ ის დაგეგმილი ცვლილებები, რაც აქვთ, სხვადასხვა კანონშიც მათ შორის, არა მხოლოდ კონსტიტუციაში, არ იქნება შესრულებული. ანუ თავად ის ფაქტი, რომ ივანიშვილი დაინიშნება თავმჯდომარედ, რეალურად კოალიციაში არაფერს არ შეცვლის. ხოდით ესე ვთქვათ, ახლა ივანიშვილი არ არის თავმჯდომარე. თავმჯდომარე აბა არის, ახლა რეალურად თუ შევხედავთ, იმ პარტიის თავმჯდომარეცაა და კოალიციის თავმჯდომარეცაა და ყველა პარტიის თავმჯდომარეცაა. მე რომ მკითხო ახლა თუ რეალურად შევაფასებ მოვლენებს, რეალურად ასეა, ასე რომ ვერაფერს სხვაობას მე მამაში ვერ ხედავ. პრეზიდენტის შეთავაზება, ეს 5 პუნქტიანი შეთავაზება, რომ განვიხილოთ, რამდენად რეალურია, რომ მოხდეს ეს კოჰაბიტაცია, თუნდაც აი ამ პუნქტების ირგვლივ. ჩემი აზრით ამას ქვია ფიცი მწამს და ბოლო მაკვირვებს, იმიტომ რომ ერთის მხრივ პრეზიდენტი გამოდის კონსტრუქციული წინადადებებით, მეორეს მხრივ მისი მოქმედებები სულ საწინააღმდეგოს მაჩვენებელია. მე ვფიქრობ, რომ პრეზიდენტს ეს უბრალოდ ჭირდება საგარეო პიარისთვის, რომ კიდევ ერთხელ თავი წარმოუჩინოს საერთაშორისო თანამეგობრობას, თუ როგორი დემოკრატი პრეზიდენტია, როგორ შეეგუა დამარცხებას არჩევნებში, როგორ უნდა თანამშრომლობა ოპოზიციურ ძალასთან საქართველოს სასიკეთოდ, ახალგაზრდა დემოკრატიის გადასარჩენად და აი ეს ურჩხული როგორ ებრძვის მას. მე ვფიქრობ, რომ ეს ესეა, იმიტომ რომ რეალურად მას არაფერი არ ეტყობა, რომ აპირებს კონსტრუქციულ
რეჟიმში მუშაობას საპარლამენტო უმრავლესობასთან და მთავრობასთან. სამწუხაროდ ასეა, იმიტომ რომ მისი პირველივე დღიდან, როდესაც მან აღიარა, რომ არჩევნებში დამარცხდა და თითქოს და დაუკომპლექტა მთავრობა, პრობლემა არ შეუქმნია, მაგრამ ახლა თუ კარგად დაუკვირდებით, ვნახავთ, რომ ყველა ხელთარსებული ბერკეტით ცდილობს როგორც საქართველოში, ისე საერთაშორისო თანამეგობრობაში მოახდინოს აზრის ფორმირება, რომ ახალი მთავრობა არის უსუსული. აქედან გამომდინარე, უბრალოდ კიდევ ერთხელ პიარია. ეს კოჰაბიტაციაც პიარია, იმიტომ რომ სამწუხაროდ საქართველოს პრეზიდენტმა კოჰაბიტაცია ვერ მოახერხა საკუთარ მოსახლეობასთან. 2004 წლიდან საქართველოს პრეზიდენტი იყო საქართველოს რაღაცა ნაწილი მოსახლეობის პრეზიდენტი. დანარჩენებს იცით როგორც ეძახდა და არ მალავდა. ზოგი ტარაკანა იყო, ზოგი მუმია იყო და მან ვერ გაიგო ბოლომდე, რომ ის იყო საქართველოს მთელი საქართველოს პრეზიდენტი. ასე რომ თუ ვინმეს ჰქონდა კოჰაბიტაციის პრობლემა საერთოდ, ბოლო 8 წელი ზუსტადად საქართველოს პრეზიდენტს ჰქონდა კოჰაბიტაციის პრობლემა. დღეს, როდესაც ის საუბრობს კოჰაბიტაციაზე, ეს უბრალოდ ისევ და ისევ კარგად გათვლილი PR სქემაა საერთაშორისო თანამეგობრობისთვის. ტელეკომპანია იმედი თამნა ბობაშვილი. კობა დავითაშვილმა განაცხადა, რომ მათ აქვთ უკვე საკონსტიტუციო უმრავლესობა, ანუ 100 დეპუტატი, რომელიც მხარს დაუჭერს, ასე ვთქვათ, სხვადასხვა ინიციატივებს. თქვენი შეფასება თუ შეიძლება, ანუ რაზე დაყრდნობით შეიძლება საუბრობდეს უმრავლესობა, რომ მათ ყავთ უკვე 100 კაციანი მხარდაჭერა და რამდენად რამდენად სწორია თუ შეიძლება ესე ვთქვათ, რომ პარლამენტში იყოს ერთ ძალას ჰქონდეს საკონსტიტუციო უმრავლესობა და ვთქვათ რაღაცა გადაწყვეტილებები კონსენსუსით ან მოლაპარაკების ინდივიდუალურად არ მიიღწეოდეს შედეგები. ამ ეტაპზე ზუსტად მოლაპარაკების შედეგად შეიძლება მათ ჰქონდეთ კონსტიტუციური უმრავლესობა. კობა დავითაშვილი საუბრობდა კონკრეტულ ცვლილებებზე, რომელიც იგეგმება საქართველოს კონსტიტუციაში. თქვენ იცით, რომ საკითხი ინიცირებულია უკვე, მაგრამ იმისთვის, რომ ეს ინიცირებული საკითხი იქნეს მიღებული, საჭიროა 2/3 პარლამენტის წევრთა რაოდენობის. აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ, რომ პრობლემა არ უნდა იყოს ამ საკითხის მხარდასაჭერად შეაგროვონ უმრავლესობას საკონსტიტუციო ხმების. რატომ? იმიტომ, რომ ეს ნაწილობრივ შედის იმ დეპუტატების ინტერესებშიც, რომლებიც არიან ნაცმოძრაობიდან გასული პარლამენტში, ვინაიდან ახლა მოდით ესე ვთქვათ. ბოლო პერიოდში საქართველოს პრეზიდენტი გადავიდა აშკარად აგრესიულ რიტორიკაზე და სულ რაღაც ბობოქრობს, სულ გვაშინებს, რომ ახლა იცით რა, აპრილში დავბრუნდები, მაისში დავბრუნდები, ამას ვიზავ, იმას ვიზავ. აქედან გამომდინარე, იყო საფრთხე იმისა, რომ უბრალოდ ერთ დღესაც ადგება და დაშლის მთავრობას, დანიშნავს საკუთარ მთავრობის წევრებს და თქვენ იცით, რომ კონსტიტუციის შესაბამისად მას პრობლემის გარეშე შეუძლია ეს მთავრობა წარუდგინოს პარლამენტს. პარლამენტი თუ არ დაუმტკიცებს კიდევაც ამ მთავრობას, ეს მთავრობა მაინც იმუშავებს. ასეთი კონსტიტუციური ჩანაწერია, ალოგიკური, მაგრამ მორგებული მიხეილ სააკაშვილის. ამიტომაც ამ ბერკეტის ამუშავება მას შეეძლო. ქართულმა ოცნებამ რეალურად მოახდინა პრევენციული ღონისძიება და პრეზიდენტს მარტივად უთხრა: კი ბატონო, გინდა არ მოგწონს მთავრობა, დაშალე. მაგრამ ამ მთავრობას ნდობა გამოუცხადა აი ამ პარლამენტმა. ახლა თუ ამ პარლამენტის მიერ დამტკიცებული ერთი მთავრობა შენ არ მოგეწონა და მეორე წარუდგინე და ისიც არ დაგიმტკიცა, მაშინ მოდი დაშალე პარლამენტის. ახლა ყველაზე ნაკლებად ვისაც აწყობს რიგარეშე საპარლამენტო არჩევნებს დღეს, ეს არის ერთიანი ნაციონალური მოძრაობა, იმიტომ რომ რეალურად თუ შევხედავთ სურათს, თვითონაც ძალიან კარგად იციან, რომ 5%-იანი ბარიერის გადალახვის პერსპექტივა ნაცმოძრაობას რიგარეშე საპარლამენტო არჩევნების შედეგად არ აქვს. ახლა ეს ესმის ძალიან კარგად იმ დეპუტატებსაც, რომლებიც არიან წარმოდგენილი საქართველოს პარლამენტში ნაცმოძრაობის კვოტით და სიით. ორი არჩევანია, ან უნდა გაყვნენ მიხეილ სააკაშვილის იდეას, რომ შესაძლებელია როდესღაც მოხდეს ეს, ან ნაწილი მაინც დაუჭერს, ამიტომ დღეს და რითი დამთავრდება ეს კიდე არავინ არ იცის, იმიტომ რომ პრეზიდენტს ეს ბერკეტი აქვს დღეს, რომ დაშალოს მთავრობა და ახალი, მაგრამ პრეზიდენტს აქვს შიში.
დღეს რომ პრეზიდენტმა ის გააკეთოს, იცის მოსახლეობის რეაქცია როგორიც იქნება და შეიძლება ისეთი ტალღამი იყოს, რომ საერთოდ დღევანდელი ვითარებაც კარგად თქმილი მოგონება იყოს მისთვის. აქედან გამომდინარე, ამიტომ ის რეალურად ცდილობდა საკუთარი PR მანქანით, პროპაგანდისტული მანქანებით მოეხდინა საზოგადოების აზრის ფორმირება აი ამ 6 თვეში, 5 თვეში იმასთან დაკავშირებით, რომ ეს მთავრობა არის უსუსური, უცხოელებისთვის ეს მთავრობა არის პუტინის დაკომპლექტებული მთავრობა, შპიონებით დაკომპლექტებული მთავრობა, რომელიც ებრძვის ახალგაზრდა დემოკრატიას და ახალგაზრდა დემოკრატიას საფრთხეში. ხოლო აქ ხედავთ ყოველდღიურად მიდის აი რა შეგისრულად ივანიშვილმა ქართულმა ოცნებამ ხედავთ არანაირი წინსვლა არ არის ეს საბოტაჟის ნიშნები რომელიც იკვეთება ხედავთ თქვენ რომ 24 საათიან რეჟიმში რატომღაც ხვილკალენდარი გადასულია მილების რემონტზე და მოსახლეობა წინა საახალწლო დღეებშიც და ახლაც უწყლოდ ზის. ხო ყველა ნორმალურ ქვეყანაში ასეთ ინვესტორს პანღურით გააგდებდნენ საქართველოსთან, მაგრამ ნუ აი ჩვენთან ესეა რომ შეუძლია გათიშოს უბნები. აქედან გამომდინარე ნაცმოძრაობაშიც კარგად ესმით რომ თუ არ დაუჭერენ მხარს ამ კონსტიტუციურ ინიციატივას და რეალურად არ მიაბავენ მთავრობის დაშლას, პარლამენტის დაშლას, რაზედაც სააკაშვილი არ წავა, შესაძლებელია მათ დაკარგონ ის 4 წლიანი პოლიტიკური ცხოვრებაც, რაც დღეს აქვთ პარლამენტში, იმიტომ რომ არიან პარლამენტში. იმიტომ რომ თვითონაც ხომ ძალიან კარგად ესმით რომ პარლამენტი რო დაიშალოს და რიგარეში საპარლამენტო არჩევნები დაინიშნოს, ისინი ვეღარ მოხვდებიან პარლამენტში, ახლა რა უნდა აკეთონ. ცოტა რთული სათქმელია და ამიტომაც დღევანდელი კვერცხით შევინეთ ხვალინდელ ქათამს. რეალურად შესაძლებელია ამიტომაც გობა დავითაშვილმა წინასწარი კონსულტაციების შედეგად უკვე იცის ვინ მისცემს მას ამ კონსტიტუციურ ჩანაწერს, ვინ დაუჭერს ამას ხარს, ამიტომაც აცხადებს რომ 100 ხმა გარანტირებული აქვთ. ეს თქვათ კონკრეტულად რაღაც კონკრეტული მაგალითზე საუბრობდა თქვათ ბატონიკობა, მაგრამ ზოგადად რო შევაფასოთ თქვათ რამდენად სწორი არის ან სამართლიანია თქვათ პარლამენტში ერთ ძალას ხონდეს ერთ ძალას არა აქ არც ეხლაც, იმიტომ რომ მოდით ესე ვთქვათ, ერთი ძალა ქართული ოცნება შეიძლება ჩვენთვის არის, მაგრამ ჩვენთვისაც ძალიან ადვილად მისახვედრია რომ კონსენსუსი ბევრ საკითხზე არა აქვთ. და ჩანს კიდევაც ახლა ვინც მუშაობს პარლამენტში, ჟურნალისტები ვინც ურთიერთობაშია დეპუტატებთან, ხედავს რომ ორგანიზებულობა მაინც და მაინც არ არის განსაკუთრებით პარტიებს შორის, რომლებიც არიან კოალიციაში. ხო ხედავთ ზოგი საკითხი საერთოდ წინააღმდეგობაში ერთი ადგება ერთ სიტყვის, მეორე ადგება მეორე სიტყვის, მთავრობა სულ სხვა რაღაცას იძახის. ჯერჯერობით არ ჩანს ეს მონოლითი, რა მონოლითიც ჰქონდა ნაციონალურ მოძრაობას. აქედან გამომდინარე მე ვფიქრობ რომ თუ იქნება აი მაგალითად იგივე კანონი ამნისტიის შესახებ. ჩვენ ხედავდით რომ მთავრობა ერთ სამტკიცებდა, პარლამენტის უმრავლესობამ სულ სხვა რაღაცა მიიღო და რეალურად არ შედგა არანაირი ამ საკითხთან დაკავშირებით საბოლოო შედეგი. იმიტომ რომ დღესაც მთავრობა აცხადებს რომ არ მიესალმება უმრავლესობის მიერ მიღებულ კანონს ამნისტიის შესახებ. ბუნებრივია სხვა საკითხები თუ გამოჩნდება ასევე ისეთი, რომელიც არ შედის კონკრეტულად კოალიციაში შემავალი პოლიტიკური სუბიექტის ინტერესებში, მე ვფიქრობ, რომ ხმის პრობლემა იქნება. იმიტომ რომ ვიცი რამოდენიმე საკითხი, სადაც ვერ შეთანხმდნენ და ამის გამო ვერ გაიტანეს ეს საკითხი საპარლამენტო სესიაზე განსახილველად. ასე რომ ეს არ არის ის ერთიანი მონოლითი ნაცმოძრაობას რო ქონდა, როდესაც რეალურად საკანონმდებლო ორგანო საერთოდ არ არსებობდა სასამართლო ხელისუფლება, არსებობდა ერთი ადამიანი და მთელი საქართველო ბრუნავდა მის ნებაზე. დღეს ასეთი ვითარება არ არის, მით უმეტეს ჩვენ ვიცით, რომ კოალიციაში და ვხედავთ ამას, რომ კოალიციაში შემავალი ზოგიერთ სუბიექტი ცდილობს საკუთარი თავის დამკვიდრებას. დღეს იმის გათვალისწინებით, რომ რაღაცა ბერკეტები უკვე ხელში აქვთ, ცდილობენ ამის გამყარებას. ოღონდ ამის გამყარებას ცდილობენ არა რომ კოალიციამ გაამყაროს, არამედ შიდა პარტიული ინტერესებიდან გამომდინარე ცდილობენ სხვადასხვა ადგილას უფრო საკუთარი პარტიის წევრები დანიშნონ, საკუთარი პარტიის წევრები რო იმიყვნენ და წარმოდგენილები, რომ შემდგომში ამათ რაღაცნაირი ბერკეტები გააჩნდეთ უკვე მათ შორის ადგილობრივ თვითმმართველობაშიც, ახლა ესეც უნდა ვთქვათ. ასე რომ მან ისეთი კონსენსუსი არ არის ყველა საკითხთან დაკავშირებით და თუ იქნება ისეთი კანონპროექტი, რომელიც რომ არ შედის რომელიმე პოლიტიკური სუბიექტის ინტერესებში, ღმართ ვარ დარწმუნებული, რომ ხმას არ მისცემენ. ყოველ შემთხვევაში არც ისე შეიძლება არ დაუპირისპირდნენ, რომ
მაინც და მაინც ივანიშვილს დაუპირისპირდნენ, იმიტომ რომ არ არის ეს მათთვის მომგებიანი ამ ეტაპზე. თუმცა მომავალში ამას არ გამოურიცხავ, როდესაც გაიმაგრებენ საკუთარ პოზიციებს, მაგრამ დღეს ეს არის გამორიცხული, იმიტომ რომ ასე თუ ისე მაინც ივანიშვილზე არიან პირდაპირ მიბმული და ივანიშვილის გარეშე რეალურად მიუხედავად იმისა, რომ არიან წარმოდგენილები აღმასრულებელ ხელისუფლებაში, საკანონმდებლო ხელისუფლებაში, მაინც ისეთი რეიტინგი არ აქვთ, რაც ივანიშვილს. იყო რაღაც საკითხები, მაგალითად იგივე ჯარის ომბუდსმენთან დაკავშირებით გახსოვთ თქვენ საკითხი, როდესაც რეალურად მოხდა რა გაიტანა უმრავლესობის ერთ-ერთმა ლიდერმა საკითხი და რეალურად ვერაფერი. არის რაღაცა საკითხები, ახლა არ დავაკონკრეტებ, როდესაც პირდაპირ ჩანს, რომ თანხმედრა ინტერესებში არ არის. არ აორგანიზებულობაც პირდაპირ ჩანს. ახლა მოდით ეს ვთქვათ, რომ 8 წელი ჩვენ გვახსოვდა რა, აბა ხელი ავწიეთ ყველა წევდა, აბა დავწიეთ დაწევდნენ. ნუ ხლა აქ რომ ესეთი მდგომარეობა არ არის, ის კი არა ზოგი ერთ რამეს იძახის, მეორე სულ საპირისპიროს იძახის და მე ერთმანეთს ურჩევენ საქმეებს. ამიტომაც ჯერჯერობით ამის საშიშროება არ არის და მე ვფიქრობ, რომ ამის საშიშროება არ იქნება. მაგრამ თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ რეალურად ქვეყანაში საჭიროა წინსვლა, უნდა გავითვალისწინოთ ისიც, რომ ოპოზიცია დღევანდელი ხელისუფლება ყოველთვის აკრიტიკებდა საარჩევნო კოდექსს. გახსოვთ თქვენ, რომ იძახდა, რომ ეს საარჩევნო კოდექსი საერთოდ არ ვარგა საარჩევნო სისტემა, არ ვარგა საარჩევნო ადმინისტრაციის დაკომპლექტების წესი და ამავდროულად საუბრობდნენ ბიომეტრიულ მონაცემებით საარჩევნო სიას. დღეს რატომღაც დაავიწყდათ ეს ყველაფერი, ასე რომ კარგი იქნებოდა, რომ პირველ რიგში ახალი საარჩევნო კოდექსი დაწერონ სამართლიანი საარჩევნო სისტემით, რომ სხვათა შორის საარჩევნო სისტემა საქართველოში არსებული ვერ უძლებს ვერანაირ კრიტიკას და აბსოლუტურად ყველა ორგანიზაცია, ევროპის საბჭო და დანარჩენი ორგანიზაციებიც აკრიტიკებს ამ სისტემას. ასე რომ დღეს არის ნომერ პირველი გეგმა საარჩევნო კოდექსი, საარჩევნო ადმინისტრაციის სამართლიანი დაკომპლექტების წესი, როდესაც ერთ პარტიას არ ექნება შესაძლებლობა სხვადასხვა მაქინაციებით პროფესიულ კვოტაში საკუთარი პარტიის წარმომადგენლები დანიშნოს და იცით თქვენ ახლა ჩვენი საარჩევნო სისტემა შედგება 13 წევრისგან, რომელთაგან 6 ნიშნავს პროფესიული ნიშნით, 7 პარტიული ნიშნით და არის მცდელობები მე-6-ით ჩაიჭრან და რაღაც ამიტომაც ისეთი საარჩევნო ადმინისტრაცია უნდა იყოს, რომელიც აიქნება აპოლიტიკური. როდესაც ამას მივახცევთ, უნდა დაინიშნოს რიგარეშე საპარლამენტო არჩევნები. რატომ? ჩემი აზრია ეს უბრალოდ, რატომ? იმიტომ რომ 2012 წლის 1 ოქტომბრის არჩევნები იყო კონტრასტული. მე მინდა მიშა, მე არ მინდა მიშა. ბევრ პოლიტიკურ სუბიექტს არ მიეცა საშუალება უბრალოდ საარჩევნო კამპანიაში ჩართვის. და თუ ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ საქართველოს უნდა განვითარდეს, საკანონმდებლო ორგანოში უნდა იყვნენ წარმოდგენილი აბსოლუტურად ყველა პოლიტიკური გემოვნების პოლიტიკური სუბიექტები, ამიტომ ერთიანი სასტარტო პირობებით და ამის საფუძვლები დღეს არსებობს. ალბათ ბიძინა ივანიშვილმა უნდა უზრუნველყოს, რომ ერთიან სასტარტო პირობებში ყველას კონდეს შესაძლებლობა საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობის მიღებისა და მიიღონ ის ადეკვატური ხმები, რა ადეკვატური მხარდაჭერაც აქვს მოსახლეობაში. ყოველ შემთხვევაში ყველას ეცოდინება, რომ რიგარეში არ დარჩა, თამაშგარეში არ დარჩა, როგორც დღეს არის ამაზე საუბარი, ხო? და რეალურად მასეც იყო, იმიტომ რომ ძალიან კონტრასტული არჩევნები იყო. ახლა ასეთ პირობებში 4 წელი ასეთი პარლამენტი, მე ვფიქრობ, რომ იქნება არასწორი. იცით რა არის, ძლიერ ძალაზე მე ახლა არც სოციოლოგი ვარ და ვერ გეტყვით, მაგრამ ადეკვატურად მოდით შევაფასოთ, რომ არიან პოლიტიკური ფიგურები, რომლებიც ყოველთვის აცხადებდნენ პრეტენზიას, რომ უპრობლემოდ გადალახავდნენ 5%-იან ბარიერს, რომელიც რეალურად ასე თუ ისე მოსახლეობაში რაღაცნაირი მხარდაჭერა, რომ აქვს მოსახლეობაში რაღაცა დოზის მხარდაჭერა, ამიტომ რომ არ იყოს სალაპარაკო. რომ მე 15%-საც ავიღებდი, მაგრამ არ მომეცით საშუალება, იმიტომ რომ ამიტომ უნდა გქონდეთ თანაბარი საარჩევნო პირობები, სამართლიანი საარჩევნო ადმინისტრაცია, რომელიც კარგად დათვლის ხმებს. საუბრობდით ყოველთვის, რომ ეს არის პრობლემა საქართველოში. საარჩევნო სია, საარჩევნო სისტემა, საარჩევნო ადმინისტრაცია. ბატონო, აგერ უმრავლესობა ყავს პარლამენტში და მიიღო სამართლიანი საარჩევნო კოდექსი. რამდენად
რეალურია, თუნდაც მასე რომ განვითარდეს მოვლენები. იცით რა არის, მე ვფიქრობ, რომ ეს არ შედის ზოგიერთი პოლიტიკური სუბიექტის ინტერესში, რომელიც არის ქართული ოცნების კვოტით პარლამენტში წარმოდგენილი. ამიტომაც, იმიტომ რომ შემდგომში შეიძლება სულ სხვა კონფიგურაციით შეიქმნას რაღაც ბლოკები, ამიტომაც ურჩევნიათ დღევანდელი ვითარება, მაგრამ ესე არ არის, იმიტომ რომ პირველ რიგში ჩვენ ვიცით, რომ ის პოლიტიკური ძალა, რომელიც არ ეხმიანება ხალხის ინტერესებს, საბოლოოდ დამარცხებული რჩება. დამარცხდა ისეთი ძლიერი მონოლითიც კი, როგორიც ჰქონდა ნაცმოძრაობას და ჩვენ ვიცით, რომ ეს ხალხი იყო 30 წლის რესურსით მოსული ხელისუფლებაში, არცად წასვლას არ აპირებდნენ, მაგრამ როდესაც გადააჭარბეს ყველანაირ ზღვარს მოუწიათ ნაწილობრივ ხელისუფლებიდან წასვლა. ნაწილობრივ იმიტომ ვიძახი, იმიტომ რომ ჯერ კიდევ ბოლომდე არ არიან წასულები. თუ განვიხილავთ სამართლებრივად, ვის უფრო მეტი ბერკეტი აქვს, პრეზიდენტს თუ პარლამენტის თავმჯდომარე, დამერწმუნეთ, რომ პრეზიდენტს უფრო მეტი ბერკეტი აქვს, ვიდრე პარლამენტის თავმჯდომარეს ან მთავრობის თავმჯდომარეს. ძალიან მნიშვნელოვანი იქნება 2013 წელი პოლიტიკური ცხოვრებისთვის. თუ ვინმეს კიდე გითხრა გაქვთ, სიამოვნებით გიპასუხებთ. არ არის პრობლემა, თუ გნებავთ ამის. არა, უბრალოდ ის ჩაწერა და კი ბატონო, იმიტომ რომ 2012 წლის პირველი იცით რა არის, მე ვფიქრობ, რომ დღევანდელი მონაცემებით ისე დაამახსოვრეს კი ბატონო, კი ბატონო. იმიტომ რომ დღეს რეალურად ვინ მართავს საერთოდ პოლიტიკურ პროცესებს? ორი ძალა, ეს არის ნაციონალური მოძრაობა და ქართული ოცნება. სხვა პოლიტიკურ სუბიექტებს საშუალება არ ჰქონდათ რეალურად საარჩევნო კამპანიაში მონაწილეობის სრულფასოვანი მიღების. იმიტომ რომ ძალიან კონტრასტული არჩევნები იყო 2012 წლის 1 ოქტომბრის. ბუნებრივია, საზოგადოება იმის მოლოდინშია, რომ ახალი საარჩევნო კოდექსის პირობებში, სამართლიანი საარჩევნო და სასტარტო პირობებში ექნებათ საშუალება ყველა პოლიტიკურ სუბიექტს არჩევნებში მიიღოს მონაწილეობა. ეს კარგია ქვეყნის განვითარებისთვის, იმიტომ რომ პოლიტიკური პროცესი არ დაიძაბება. როდესაც ძირითად პოლიტიკურ მოთამაშეებს, პოლიტიკურ სუბიექტებს ყავთ წარმომადგენლები პარლამენტში, ყველაფერი უფრო ცივილიზებულად ხდება, ვიდრე როდესაც კონტრასტული პარლამენტია და ნაწილობრივ ისეთი პარტიები, რომელსაც აქვს გარკვეული მხარდაჭერა, ამ პრეტენზია მაინც რომ გადალახავს 5%-იან ბარეს გარეთ არიან, ისინი ცდილობენ გარედან შექმნან პრობლემები. ამიტომაც ჩვენ არ ვართ უკვე და იმ ეტაპზე, როდესაც კიდევ პრობლემები გვინდა. ეს პრობლემები რომ არ იყოს, იმიტომ რომ 4 წელი პატარა ვადა არ არის. დღეს თუ ჩუმად არიან, ეს იმას არ ნიშნავს, რომ 1 წლის შემდეგ ჩუმად იქნებიან. ამიტომაც უნდა იყოს უზრუნველყოფილი მათი მონაწილეობა პოლიტიკურ ცხოვრებაში. ოღონდ ბუნებრივია, არა ხელოვნურად, არამედ იმ ხმათა რაოდენობით, რა მხარდაჭერაც მოსახლეობაში აქვს. ყოველ შემთხვევაში, თუ სასტარტო პირობები იქნება ერთიანი, თუ სამართლიანი საარჩევნო კოდექსი იქნება, რომც ვერ გადალახოს საარჩევნო ბარიერი, შეიძლება ასე თქვენთან კითხვას, რომ აი გამიყალბეს, მაგრამ ხომ ეწოდინება თვითონ გაუყალბეს თუ არ გაუყალბეს და ადეკვატურადაც არ შექმნის უკვე ისეთ პრობლემებს, იმიტომ რომ ეწოდინება, რომ საკუთარ თავშია პრობლემა და არა საარჩევნო ადმინისტრაციის მიერ არასწორად დათვლილი ხმების შედეგების.